ეთანხმებით თუ არა რუსეთის პოზიციას იმის შესახებ, რომ სამხრეთ ოსეთის გენოციდი შეიძლება იქნას აღიარებული. ოდიში, მე მოდივარ შეხვედრიდან, შეხვდი დიასპორის მინისტრს. სრულიად განსხვავებულ საკითხზე ვსაუბრობდით. მე ვერ ვხედავ კავშირს ამ შეხვედრასა და თქვენს კითხვებს შორის. თქვენ ექსპერტები ბრალს გდებენ ისტორიის კარგად დარწმუნდნაში და თქვენს პერსონა ნონ გრატად გამოცხადებას ითხოვენ. ეს რა არხია? მე მგონი ვერ ხვდებით, რასაც ვამბობ. მე ახლახან შეხვედრა მქონდა დიასპორის მინისტრთან და ძალიან მნიშვნელოვან საკითხზე ვსაუბრობდით. ამას არანაირი კავშირი არ აქვს ეგრეთ წოდებულ დავასთან, რაზეც თქვენ საუბრობთ. მე მომზადებული არ ვარ ამ კითხებზე საპასუხოდ, რომელსაც აბსოლუტურად კავშირი არ აქვს ამ შეხვედრასთან. Thank you. ეს საკითხები არის საზოგადოებაში უკაცრავად, რო გითხრას ორი სიტყვით. This question has არა, მის მინეთი წუთ უკვე საკვარისია, ხო? Всё, გასაგებია.